Interpolit zebni ligi de verti cartueli u brundebi sa cartueloși da damakaveta, am atodabit cihis gahma republica drebis autorii Vladimir Bedukadze, tavar procuror smimartav, Bedukadze Marcel Kvilashvilis, specialuri mimartva socialuri Excel Facebook i gaugzavna. Rași adene șaulep smerve sa probili scopili tanat șomeli ahal heli suplebe starogura pasev Bedukadze scanscha debes sa parlamentul umravlesoba. Ahmamaglavat xadep rom mevbrundebi sakartveloshi da damakavet. Damakavet ahmamagla mteli kveqnis gasagonat ganmimartet braldeba, rasats piratat mteli arsebit vebrzodi da riskis kvesh davaqenet chemi ojaxis megobrebis pirati usaptqoeba. Damakavet da ganmimartet rom brali medeba samshoblo siqvarulshi. Am განცხადებით ლადო ბედუკაძე საქართველოს მთავარ პროკურორს მიმართავს. Ის არჩილ კვილაშვილს თხოვს მასთან ერთად დროულად გადაწყვიტოს პატიმრების წამების მუხლით დაკავებული ბორის ფარულავას ბრალეულობის საკითხიც. მისი თქმით დღეს საქართველოში გმირები ციხეში ყავთ გამოკეტილი. Ნუ მაფიქრებინებთ რომ ქვეყანაზე სამართალი აღარ ყოფილა. Ციხის სკანდალური კადრების ავტორი არ მალავს რომ ახალი ხელისუფლების უმოქმედობით იმედგაცრუებულია. Როგორც ამბობს ის ამ დრომდე ელოდა რომ პროკურატურა ინტერპოლით გამოცხადებულ ძებნას მოუხსნიდა. Magazie sudi arabii s-ar utcuia, da? Deci, că concretul atro, e gravața, jalatobda, gravața, da? Ghia Pațuria Saakashvilis martvelobis periodchi pirveli patimari iqo romelmats Strasburgis sasamartloshi khelisuflebis tsinaagmdeg shetanili sarcheli moigo is ert-ertia vins Bedukadzis udanashaulobashi dartsqnebulia Pațuria im patimartan ambobsats ixsenebs romlebsats Bedukadzestan piradat khondat shekheba misi atko samsaghurshi qopnis periodchi eset sashinelobebi ar khdeboda rodesats is pasuxsagebda ragatsaze ra da amiton rats ar una ekhla ilaparakon masze Da, maz susla paracops is halchi, vins, cat, bacio ahalayas misteris. Da, vera naeri, este ghi, pacti verdades, misi, acti urit, cat, ragața danașa urit. Bedukadzis გადაწყვეტილება საქართველოში დაბრუნების შესახებ საპარლამენტო უმრავლესობამ შეაფასა. Პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე მანანა კობახიძე ამბობს, რომ საქმე საკმაოდ ვრცელია და ბედუკაძეს შეუძლია სამართლიანი სასამართლოს უფლებით ისარგებლოს. Ამ თემაზე სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრმა სოზარ სუბარმაც ისაუბრა. Ადამიანები, რომლებიც კონკრეტულად მონაწილეობდნენ წამებაში, ან თქვათ ხირსების შემოხამოპრობაში ან კორუფციაში, უნდა დაისაჯნონ, მაგრამ დანარჩენები, რომლებიც ამ ყველაფერს ხედავდნენ, მაგრამ ითმენდნენ და არაპროტესტებდნენ, ახლა ყველაზე იგივე სტანდარტს ვერ გავავრცელებთ. საქმე არის დიდი საქმე, აღძრული წამების ფაქტზე, რამდენადაც მე ვიცი, ციხის მოვლენებთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არჩევნებამდე დაიწყო გამოძიება. Რა სტატუსი აქვს მას ამ გამოძიებაში და კონკრეტულად მის მიმართ რა მიმდინარეობს, მე ვერ გეტყვით. Bedukadzis განცხადებას მთავარი ადრესატი მოგვიანებით უპასუხებს. Თემაზე კომენტარს არც შინაგან საქმეთა სამინისტროში აკეთებენ. Თავად ბედუკაძე ქრონიკასთან პირად მიმოწერაში ამბობს, რომ დაბრუნებამდე პროცედურული საკითხებია მოსაგვარებელი. Ციხის კადრები ტელეეთერით პირველად არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე 19 სექტემბერს გავრცელდა. Მას შემდეგ სხვადასხვა დროს გადაღებული რამდენიმე ვიდეო აჩვენეს, სადაც საპატიმროში პატიმართა წამებისა და გაუპატიურების ფაქტებია ასახული. Კადრებს მოსახლეობის პროტესტი და ქუჩის აქციები მოყვა.